გუშინელი პროცესის შესახებ მინდოდა რომ საზოგადოებისთვის მეტნაკლებად ცნობილი ყოფილიყო. გუში როგორც თქვენთვის უკვე ცნობილია, გამოიკითხა ისტორიის სპეციალისტი ბატონი გიორგი ოთხმეზური, რომლისთვის არსებული ინფორმაცია საქართველოს ისტორიასთან მიმართებაში არის სრულად თანხვედრაში იმისა, რასაც ჩვენ სასამართლოში ვცდილობთ რომ დავამტკიცოთ. რაც შეეხება მეორე სპეციალისტს ბატონ როინ მეტრეველს გუშინდელ სხდომაზე მან გამოცხადება ვერ შეძლო. სასამართლო შემდგომ სხდომაზე დაელოდება, ბუნებრივია მას ჩვენ წერილობითი ფორმით სასამართლოში ბატონი როინის მოსაზრებები წარდგენილი გვაქვს ამ საკითხებთან დაკავშირებით, თუმცა რადგანაც მოწინააღმდეგე მხარე ცდილობს დააჯეროს ასე ვთქვათ სასამართლოს რომ ბატონი როინის მოსაზრებით იგი წარმოადგენს საქართველოს სამეფო სახლის მეთაურს, ბუნებრივია უმჯობესი იქნება იმისთვის რომ საკითხთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები აღარ არსებობდეს, რომ ბატონმა როინმა საკუთარი მოსაზრება სასამართლოს გაუზიაროს ამ საკითხთან დაკავშირებით. გუშინ ასე ვთქვათ პროცესის დაწყებამდე კიდევ ახალი ჭორი გავრცელდა, რომელიც საზოგადოებამ ასე ვთქვათ აქტიურად აიტაცა იმასთან დაკავშირებით რომ გრუზინსკი ბატონი პეტრე ბაგრატიონ-გრუზინსკი არა ბაგრატიონი არამედ სიხარულიძეა, ზოგადად ეხა ტყუილზე და მოკლე ფეხებზე ვიცით ჩვენ ეს ანდაზა, მაგრამ ეს ისეთი ტყუილი აღმოჩნდა რომ ფეხები საერთოდ არ აღმოაჩნდა, იმიტომ რომ შუა დღეს მოგონილმა ჭორმა საღამომდეს ვერ გასტანა, მაშინ როდესაც საპატრიარქომ საღამოსვე უარყო ეს დეზინფორმაცია და ზოგადად ეხლა მოწინააღმდეგე მხარეს აქვს მოსაზრება რომ საზოგადოების მოტყუება შეძლებს ძალიან ადვილად. როგორ შეიძლება დნმ ანალიზით დადგინდეს გვარი? როგორ წარმოგიდგენიათ რომ დნმ ანალიზით გვარის დადგენა არის შესაძლებელი? ეს არის წინასწარვე განწირული იმისთვის რომ საზოგადოება შეცდომაში იქნას შეყვანილი. ჩვენ დღეს სიმართლე გითხრათ ვაპირებდით უკვე რომ საპატრიარქოდან წერილობითი ფორმით გამოგვეთხოვა ინფორმაცია მათ პოზიციასთან დაკავშირებით, თუმცა ეს საჭიროება მოიხსნა, რადგანაც გუშინვე უარყო ეს ინფორმაცია საპატრიარქოს წარმომადგენელმა. შემდგომი ეტაპი ჩვენი რაც არის ის რომ მემზადებით 11 აპრილის სხდომისთვის, ეს იქნება პირველი სხდომა, როდესაც მთავარ სხდომაზე უკვე არსებითი განხილვა დაიწყება საქმის და ასე ვთქვათ ამ პროცესში ყველაზე მთავარი სხდომა იქნება შემდგომ 11 აპრილისთვის დაგეგმილი, სადაც სასამართლო არსებითად შევა განხილვაში იმ საკითხებთან მიმართებაში, რომელსაც ჩვენ ვთხოვთ რომ განიხილოს, შევიდეს განხილვაში, რათა ერთხელ და სამუდამოდ ამ საკითხთან მიმართებაში გადაწყდეს რომელ მხარეს რა უფლებები გააჩნია. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს სასამართლოსი, იმიტომ რომ ვხედავ რომ სასამართლო ამ საკითხს სერიოზულად უდგება. განმარტება, რომელსაც დავით ბაგრატიონის ადვოკატი აკეთებს, რომ სახელისუფლება არის მხოლოდ უფლება სახელზე და გვარზე, ეს არის ძალიან მშრალი განმარტება კანონის და იმისთვის რომ სასამართლოს ესე ფიქრობს, მე ამას გრძნობ იქიდან გამომდინარე, რომ ამ განმარტებას არ ჭირდებოდა სამოსამართლიანი კოლეგიის შეკრება, რადგანაც სასამართლომ გადაწყვიტა, რომ ეს საკითხი არ არის ასე მშრალად გადასაწყვეტი, მე ვფიქრობ, რომ სწორედ ამ ფაქტობრივი გარემოების გათვალისწინებით მოხდა გადაწყვეტა საკითხის, რომ ეს საქმე სამოსამართლეს კოლეგიურად გადაეწყვიტა, არც ისტორიულ სიღრმეებში შესვლა არ იქნებოდა საჭირო სასამართლო ამ საკითხის გადაწყვეტა ზედაპირულად რომ ფიქრობდეს და ეს ყველაფერი ერთობლიობაში გვაფიქრებინებს, რომ სასამართლოს მხრიდან გვაქვს მოლოდინი, რომ საკითხის გამოკვლევა მოხდება ძირფესვიანად, რადგანაც სასამართლოს მიერ ბატონი გიორგი ოთხმეზურისთვის დასმული კითხვებიც ამას მიუთითებდა, რომ სასამართლო ცდილობს შევიდეს ისტორიულ სიღრმეებში და გაერკვეს საკითხის გარშემო ძირფესვიანად. მოლოდინი გვაქვს ძალიან დიდი იმისა, რომ კარგად ჩვენ სასარგებლოდ გადაწყდება დავა, თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში სასამართლოს გადაწყვეტილებას პატივს ვცემ, თუმცა ვიმედოვნებთ, რომ ეს გადაწყვეტილება იქნება იმ დონეზე სრულყოფილი და ობიექტური, რომ ერთხელ და სამუდამოდ ამ საკითხთან დაკავშირებით გადაწყდება საკითხი. თქვენ შეგიძლიათ დაადასტუროთ ინფორმაცია, რომ საპატრიარქო ცდილობს თქვენ შორის მორიგებას და იყო ამასთან დაკავშირებით საპატრიარქოს მხრიდან ჩარევა. ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ მხარე საპატრიარქოსთან არანაირი კომუნიკაცია ამ დრომდე არ ქონია. მე როგორც უკვე გითხარით, ჩვენ გეგმავდით დღეს რომ წერილობითი ფორმით გამოგვეთხოვა ეს ინფორმაცია, თუმცა პრესაში გავრცელდა მათი პოზიცია, რომლითაც უარყვეს ეს დეზინფორმაცია და ბუნებრივია ჩვენ აღარ გვაქვს ინტერესი რომ დამატებით წერილობითი ფორმით გამოვითხოვოთ. ჩვენ მხარეს კომუნიკაცია საპატრიარქოსთან მიმართებაში არც მომრიგებული და არც ასე ვთქვათ სხვა სახის ამ საკითხთან დაკავშირებით არ ქონია. საპატრიარქოს ჩარევის შემთხვევაში აპირებთ თუ არა საჩივი გაიხმოთ და მორიგების გზით წახვიდეთ?
დიახ, მორიგებასთან დაკავშირებით გეტყვით, რომ საპატრიარქოს ჩაურევლადაც ვართ მზად, რომ ეს საკითხი დამთავრდეს სასამართლოს გადაწყვეტილების გამოტანის გარეშე. ამ პირობაზე ეს პირობა ჩვენ პირველად გავაჟღერეთ მაშინ, როდესაც მოწინააღმდეგე მხარემ ბრალი დაგდო, რომ ჩვენ სარჩელს თურმე ფარული რაღაცა არსი აქვს და ჩვენ ამ ფორმით რაღაცა ლეგიტიმაციის მოპოვებას ვცდილობთ სასამართლოდან. ესეც მორიგი ჭორი და დეზინფორმაცია. ჩვენ შევთავაზეთ კონკრეტული პირობა, ეს პირობა დღემდე ძალაშია. ეს პირობა გულისხმობს იმას, რომ თუ დავით ბაგრატიონ-მუხრანელი წერილობითი ფორმით დაადასტურებს, რომ იგი მომავალში აღარასდროს გამოიყენებს საქართველოს სამეფო სახლის სახელს, ჩვენ მზად ვართ, რომ ეს დავა შევწყვიტოთ, ისე რომ სასამართლოს გადაწყვეტილება არ გამოვა და შესაბამისად ვერანაირ ლეგიტიმაციას, როგორც ის ვარაუდობს, რომ ამისთვის გვაქვს ჩვენ სარჩელი შეტანილი, ვერ მივიღებთ. და პირობა რა არის? მორიგების პირობა რა შემთხვევაში რა უნდა შეასრულოს? მორიგების პირობა არის ის, რომ მან უნდა შეწყვიტოს საქართველოს სამეფო სახლის სახელის გამოყენება. ეს არის მორიგების პირობა. ასეთ შემთხვევაში ჩვენ მზად ვართ, რომ სასამართლო დავა შეწყდეს სასამართლოს გადაწყვეტილების გამოტანის გარეშე და ავეყრდნობით რეალურად სასამართლომაც უნდა აუკრძალოს დავით ბაგრატიონ-მუხრა. ჩვენი სარჩელის მიზანი ეს არის, რომ სასამართლომ აუკრძალოს ამ სახელის გამოყენება. თუ იგი საკუთარი ნებით აიღებს ხელს ამ უკანონო მოქმედებაზე, ბუნებრივია ჩვენ აღარ გვექნება ინტერესი, რომ დავა გავაგრძელოთ და ვერც იმ ლეგიტიმაციას ვერ მივიღებთ, რომელსაც მოწინააღმდეგე მხარე ბრალს გვდებს, რომ თითქოს ამისთვის შევიტანეთ ჩვენ სარჩელი სასამართლოში. ამ პირობის შეთავაზება გულისხმობს იმას, რომ არანაირი ფარული არსი და ფარული ზრახვები ჩვენ სარჩელში არ არსებობს. სარჩელამდე თუ გიწდიათ მოლაპარაკება, იმიტომ რომ მორალურ მხარეს თუ ავიღებთ საქართველოსთვის იმიჯის მხრივ ძალიან სამარცხვინოა სამეფო ოჯახის დავა სასამართლოში. ამაზე პოლემიკა არ დაწყებულა, ასე ვთქვათ, ამაზე პოლემიკა დაწყებული იყო ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც დავითი და ანა, ასე ვთქვათ, ქორწინებაში იმყოფებოდნენ. თუმცა მთელი ეს ამ პერიოდის განმავლობაში ამას რეალურად დავინახეთ ყველამ, რომ შედეგი არ მოყვა და საბოლოო ჯამში შეიძინა ისეთი მასშტაბები, რომ საერთაშორისო დონეზე მოხდა ჩრდილის მიყენება სამეფო სახლისათვის. არა მხოლოდ დავითისათვის, რომელმაც მან უშუალოდ მიაყენა თავისი მოქმედებებით ჩრდილი არა მარტო თავის სახელს, არამედ საქართველოს ნამდვილ სამეფო სახლს, ხომ? დავინახეთ, რომ ამ ყველაფერმა შეიძინა ძალიან მასშტაბური ხასიათი, რომელთა შესახებაც ლაპარაკობდა მთელი მსოფლიო. ბუნებრივია ამ პროცესში არ ჩაერიო და არაფერი არ იმოქმედო იმისთვის, რომ შენი ისტორია და გულისხმობ ეს ისტორია არ არის მარტო ბაგრატიონ-გრუზინსკების, ეს არის საქართველოს ისტორია. დაიცვა იმისგან, რომ თვითმარქვიამ არ მიითვისოს, დაამახენჯოს და ამით თანხები არ გამოიმუშაოს და ამის საწინააღმდეგოდ არაფერი არ გააკეთო. ეს არის დანაშაული ყველას წინაშე, წინაპრების წინაშე, მომავალი თაობების წინაშე, ზოგადად საქართველოს წინაშე და მის მოწოდება, რომელსაც ლევან ჩხეიძე აღჟღერებს, რომ მოდით სარჩელზე უარი თქვი და დაუბრუნდეთ პირვანდელ მდგომარეობას, ეს ნიშნავს იმას, რომ მე თქვენი სახელით სარგებლობას გავაგრძელებ და თქვენ სასამართლოში არ მიჩილოთ. ბუნებრივია ეს პირობაც კი არ არის, ამას ვერანაირად ვერ მივიღებთ და ასეთი განვითარება არის გამორიცხული ამ პროცესის. ერთადერთი რა შემთხვევაში ჩვენ მზად ვართ, რომ დავა შევწყვიტოთ, კიდევ ერთხელ ვამბობ, არის ის, რომ მან მომავალში მაინც აიღოს წერილობითი სახით ვალდებულება, რომ იგი საქართველოს სამეფო სახლის სახელს მომავალში არასდროს გამოიყენებს. ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ამ პირობით მზად ვართ დავა შეწყდეს ისე, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება არ გამოვიდეს ამ საკითხთან დაკავშირებით. შეიძლება ადვოკატებს ანგარიშით და სამოქალაქო დავა მიმდინარეობს. ორ სუბიექტს შორის. სამოქალაქო კოდექსის რომელ მოხულზე მიუთითებთ? ანუ როგორ სამართლებრივად, როგორ უნდა გადაწყვეტოს სასამართლო? თუ არის ასეთი ცნება, რაზე მიუთითებთ თქვენ სასარჩელო მოთხოვნაში? ასეთი მუხლი ხომ არ არსებობს? როგორი მუხლი არ არსებობს? ეთყობა სამართლებრივად რომელ მუხლს მიუთითებთ სასამართლოს, რომ იხელმძღვანელოს აი ამ დიახ, ეს არჩილში გვაქვს მითითებული, რომელ მუხლზე დაყნობითაც ჩვენ ვითხოვთ, სახელისუფლება სამოქალაქო კოდექსით არის დაცული, შესაბამისად ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც სახელის ტარების უფლებას ეცილებიან, მას უფლება აქვს, რომ ასეთ პიროვნებას მოსთხოვოს შეწყვეტა მისი სახელით სარგებლობის. აქ მთავარი გადასაწყვეტი მომენტი არის, რა იგულისხმება სახელში. სამოქალაქო კოდექსით გათვალისწინებულია ბუკვალურად რომ მივყვეთ, რომ სახელისუფლება არის უფლება სახელზე და გვარზე. და სწორედ ეს არის მთავარი არგუმენტაცია, რასაც მოწინააღმდეგე მხარე იყენებს ჩვენ საწინააღმდეგოდ, რომ დავითი არ ამბობს, რომ მას ანა ქვია და შესაბამისად ანა სახელისუფლებას არ არღვევს. თუმცა საქმეში ასევე დევს სამართლის სპეციალისტების, მათ შორის სამართლის მეცნიერებათა დოქტორის ბატონი სერგი ჯორბენაძის განმარტებები სახელისუფლებასთან დაკავშირებით, რომელიც კონტექსტის გულისხმობს იმას, რომ
სახელისუფლებით დაცულია არა მხოლოდ სახელი და გვარი, არამედ თითოეული მაიდენტიფიცირებელი მონაცემი, რომელიც ჩვენთან არის დაკავშირებული. მე შეიძლება არ ვთქვა, რომ ვარ მამუკა ბახტაძე, მაგრამ მივიკერო ყველა ის სტატუსი, რომელიც მის სახელთან არის დაკავშირებული. ვთქვა, რომ პრემიერ-მინისტრი ვარ. პრემიერ-მინისტრი ხომ მისი სახელი არ არის, ხომ? თუმცა ამ ისტორიის მითვისებით მე თავი მასთან გავაიგივო. ეს იგივე სახელისუფლების დარღვევაა, რეალურად იმ ისტორიის მითვისება, რომლითაც საზოგადოებაში სხვა პიროვნება არის ცნობილი და ამ ფორმით მასთან თავის გაიგივება, ეს იგივე სახელისუფლების დარღვევაა, თორე სხვა შემთხვევაში, აი ეს განმარტება, რომელსაც ლევან ჩხეიძე თქვენ გთავაზობთ, ეს ნიშნავს იმას, რომ ვიღაცა სხვა ლევან გორელაშვილი თუ აღმოჩნდება, ეს ნიშნავს, რომ ჩემი სახელისუფლებას არ გვაქვს. ან მე ვარ გვევ მის სახელისუფლებას, იმიტომ რომ ერთნაირი სახელი და გვარი გვაქვს. ეს არ არის კანონმდებლობის მიზანი, მაშინ როდესაც სამოქალაქო კოდექსში არის ესეთი ასე ვთქვათ მწირე ჩანაწერი და ეს საკითხი სასამართლოს პრაქტიკაში განხილული აქამდე არასდროს ყოფილა. ეს მეცაც გეტყვით, კანონმდებლობაში სამოქალაქო კოდექსში არსებული ეს ჩანაწერი არის აბსოლუტურად იდენტური გერმანული სამოქალაქო კოდექსის, რომლის საფუძველზეც არის ჩვენი სამოქალაქო კოდექსი შექმნილი და ბუნებრივია იმას, რომ ეს საკითხი საბოლოო ჯამში განიმარტოს, სჭირდება სასამართლოს გადაწყვეტილება და არ არის გამორიცხული, რომ სასამართლოს გადაწყვეტილების გამოტანის შემდგომ კანონმდებელის დაფიქრდეს იმაზე, რომ ამ ნორმის დეფინიცია ბუკვალური გაგებით, მისი სიტყვა-სიტყვითი მნიშვნელობის ჩამოყალიბდეს იმგვარად, რომ სამართლის სპეციალისტების ინტერპრეტაცია კი აღარ გახდეს საჭირო იმ მარტივი ჭეშმარიტების დასადგენად, რომ სახელისუფლება არ არის სახელის უფლება მარტო სახელს და გვარზე. ყველაფერს თავი დავანებოთ, პირადი ნომერიც ადამიანის მაიდენტიფიცირებელი დოკუმენტია, ხო? მაიდენტიფიცირებელი რეკვიზიტია, ხო? მე ამ პირადი ნომრის მითვისებითაც შეიძლება მასთან თავი გავაიგიო, თუმცა პირადი ნომერი არ არის სახელის და გვარის შემადგენელი ნაწილი. იურიდიული ზოგადად ორდენთან მიმართებაში იურიდიული ძალის საკითხი აქტუალური არ არის, აი მარტივად რო გითხრათ, ღირსების ორდენს რა იურიდიული ძალა აქვს? არანაირი იურიდიული ძალა არ აქვს, ეს არის ჯილდო გადაცემული კონკრეტული პირის სახელით. აქ მთავარი არის, რომ ვისი სახელით ხდება ამ ორდენის გადაცემა. მაგალითად, მე რომ დავაწესო ახლა ჯილდო დაუშვათ ტელეკომპანია იმედის სახელით და გადავწე ვიღაცა ჟურნალისტს. ამ ორდენს რამე ძალა აქვს? არ აქვს, მაგრამ მაქვს ამის უფლება რომ გადავწე? არ მაქვს, იმიტომ რომ მე არ მაქვს უფლება იმედი წარმოვადგინო, ხომ? ზუსტად ანალოგიური შემთხვევაა აქაც. იგი მას აქვს უფლება რომ ორდენს დაარქვეს, ჯილდოს დაარქვეს თუ რასაც ეს მისი კომპეტენცია. რა ჯილდოც უნდა შექმნას და ვისაც უნდა იმას გადასცეს. უბრალოდ არ გამოიყენოს სახელი, რომელიც მას არ ეკუთვნის და ის უფლებაც მას არ აქვს. საპატრიარქოს ინიციატივით ჩატარდა ასეთი კვლევა. საიდან არის ეს ინფორმაცია? ხო არ გაქვთ თქვენ პაციენტისგან? მარტივი რაღაცით შემიძლია ამ დეზინფორმაციის, ასე ვთქვათ, დადასტურება. დნმ კვლევა ვერ ჩატარდება ისე თუ ვინმეს დნმ ანალიზი არ აუღეს. ვინმესთვის რომ დნმ ანალიზის აღების ფაქტს ადგილი ჰქონოდა, ეს ინფორმაცია მინიმუმ იმისთვის ხომ უნდა იყოს ცნობილი, ვისაც აუღეს ეს დნმ ანალიზი. ვის აუღეს ჯერ ის გითხრა, ნუგზარ ბაგრატიონ-გრუზინსკის აუღეს ეს დნმ ანალიზი, მის ხო და არ არის ეს სწორი ინფორმაცია. დეზინფორმაცია, როგორ გითხრათ, ვიზეც ამბობს რომ ჩაატარაო ეს დნმ ანალიზი, თვითონ მან დაადასტურა რომ ეს არის დეზინფორმაცია და ასეთ ფაქტს ადგილი არ ქონია და მე იმაზე მეტად როგორ შემიძლია ეს ეჭვები გავაკარწყო, ხო? ვიზეც ამბობს რომ საპატრიარქომ ჩაატარაო, საპატრიარქომვე გაანაცხადა გუშინ, რომ ასეთ დნმ ანალიზის ჩატარებას ადგილი არ ქონია. თან დნმ ანალიზთან დაკავშირებით სიმართლე გითხრათ, ცოტა მიკვირს რომ ეს საკითხი კიდევ აქტუალობას ინაჩნევს, იმიტომ რომ ზოგადად დნმ ანალიზით იმას რასაც ისინი გვთავაზობენ, ამითი პირთა შორის ნათესაური კავშირის დადგენა ტექნოლოგიურად არ ხდება. ამაზე გვიპასუხა ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტის ეროვნულ ბიურომ და გვითხრა რომ დნმ ანალიზით პირთა შორის ნათესაური კავშირის დადგენა არა მხოლოდ საქართველოში სამხარაულის ექსპერტის ეროვნულ ბიუროში, არამედ მსოფლიოში არ ხდება.
მე დარწმუნებული ვარ, 15 წუთით ადრე რომ ჩაწერილიყო ეს ინტერვიუ, სიხარულიძის მაგალითად შეიძლება და ყოფილიყო მაისურაძე, ან რაღაცა სხვა ისეთი გვარი, რომელიც იმ მომენტში მოაფიქრდა ამ ადამიანს და ისროლა, ასე ვთქვათ, ასეთი ჭორი. ამას არანაირი საფუძველი არ აქვს, რომ ვისაუბროთ, რამდენად შეიძლება ეს სიხარულიძე იყოს, ან ვინმე სხვა გვარის წარმომადგენელი. ეს იყო სპონტანურად იმ მომენტში ალბათ თავში აზრად რაც მოუვიდა, ის გვარი ისროლა. ასე ხშირად რო არ ვიმეოროთ ეს სიხარულიძე, შეიძლება ხვალდაზე იგივე ბრალდება სხვა გვართან მიმართებაში მოვისმინო და ავიწყდეს ადამიანს მანამდე რა ქონდა ნათქვამი. ეს ამას სერიოზულად არ უნდა მიუდგეთ და ამით ხდება გადაფარვა რისი. მე მინდა რომ ამ საკითხს ცოტა სხვა გვერდიდანაც შევხედოთ. ჩვენი ბრალდებები რასაც მას უყენებთ, არის მტკიცებულებები. ნებისმიერი სიტყვის უკან, რომელსაც ახლა ვამბობ, სასამართლოზე ვამბობ, ან ნებისმიერ დროს ვამბობ, ამ სიტყვის უკან ყოველთვის მეგულება უკან მტკიცებულებაა, რომელსაც ამ სიტყვის ნამდვილობას თუ ვინმე შემიმოწმებს, მე მას შემიძლია გადავწე მტკიცებულება, რომელთაც ამ სიტყვას ვადასტურებ. ჩვენ მაშინ, როდესაც სასამართლოზე მივმართეთ, მოახდინეთ მათი საიტის ფაქტების კონსტატაცია, რაც ნიშნავს, რომ ახსოვების ეროვნულმა ბიურომ ყველა გვერდი, მათ საიტზე არსებული ყველა გვერდი დაასურათა და დაამოწმა, რომ 2018 წლის თებერვალში მისი საიტი გამოიყურებოდა ასე. დღეს ეს საიტი შეცვლილია. გულისხმობ რას, რომ ის რომ იგი ასაღებს თავს როგორც ისეთი მეფეების, როგორებიც არიან ერაკლე მეორე, ალექსანდრე მე-6, რომლის სურათიც კი არ მოეპოვებოდა და აკაკი წერეთლის სურათი მიუთითეს. ერეკლე მე-3, მე გუშინ მკითხე ბატონ გიორგი ოთხმეზურს, როგორც ისტორიკოს, თქვენთვის ცნობილია საქართველოს ისტორიაში ასეთი მეფეების არსებობის შესახებ? პასუხი იყო არა. და გუშინ კიდევ უფრო კომიკური განცხადება მოვისმინეთ პროცესზეც და შემდგომ უკვე პრესასთან ინტერვიუშიც, რომ თურმე დავით ბაგრატიონი იმიტომ ამბობს თავის თავზე, რომ სამეფო სახლის მეთაური ვარო, რომ 1952 წელს მის ბაბუას მიუღია, ანუ მისი ბაბუა აურჩევიათ საქართველოში მეფედ. თქვენ წარმოგიდგენიათ, გაგარია მეორე მსოფლიო ომში ადამიანი ამბობს, რომ საქართველოში მეფე ავირჩიეთო. პრეზიდენტი ხომ არ არის კაცო მეფეა და თან კომუნისტების დროს მეორე მსოფლიო ომში მეფე ავირჩიეთო და ამაზე კითხეთ, აი ამ გაყალბებულ ალტერნატიულ ისტორიაზე კითხეთ, რომ რა პასუხები აქვს ამასთან დაკავშირებით. მის ჭორებს კი არ გავყვეთ. ყველა ჭორი დადასტურდა, რომ სიცრუეა, ხო? გვეუბნებოდა, რომ დნმ ანალიზი ჩაიტარეთ, დაადგინეთ კავშირიო, არ ვიცოდით, რას გვთავაზობდა და იმისთვის, რომ გადაწყვეტილება მიგვეღო, მივმართეთ კომპეტენტურ ორგანოს, რომელმაც გითხრა, რომ ეს ადამიანი, რასაც გთავაზობთ, მაგითი პირთაშორის ნათესაური კავშირის დადგენა ვერ ხდება, იმისთვის, რომ ეს დაადგინეს, ტექნიკურად შესაძლებელი არის, მაგრამ ჭირდება 2 დნმ-ის, საკვლევი და შესადარებელი. ამ დნმ-ის აღებას ჭირდება სვეტიცხოვლის გადათხრა. ბუნებრივია, ამ ჭორების გასაქარწყლებლად ოჯახი ასეთ რაღაცაზე არ წავა. და არც უნდა წავიდეს, იმიტომ რომ ჩვენი წარმომავლობა დადასტურებული გვაქვს დაბადების მოწმობებით. მას თავისი დაბადების მოწმობაც კი არ წარმოუდგენია. მოდი წავიდეს ჯერ თავისი წინაპრები ამოთხაროს. მათ შორის ჩაატაროს დნმ ანალიზი, დაადასტუროს, რომ მართლა ბაბუა მისის შვილია, იმიტომ რომ ასეთი ეჭვები ხო მეც შემიძლია გავაჩინო, არა, რა მიშლის ხელს, მაგრამ ბუნებრივია, მე არ ვთამაშობ მისი თამაშის წესებით, არ ვთხოვ, რომ ამოთხაროს თავისი წინაპრები ჩაუტაროს დნმ ანალიზი და ამ ფორმით დაადასტუროს, თუმცა მათი მხრიდანაც იგივე მოთხოვნა არის არასერიოზული. მაშინ, როდესაც ეს მოთხოვნა თავდაპირველად გაჩნდა, როდესაც პეტრეს ძე გრუზინსკის დაბადების მოწმობა არქივში არ იძებნებოდა, თუმცა ჩვენ დედანში ცენტრალურ არქივში მივაყრიეთ ამ დოკუმენტს და იუსტიციის სამინისტრომ გამოსცა ცნობა, რომლის მიხედვით სახელმწიფომ იურიდიულად აღიარა, რომ პეტრეს ძე არის ნამდვილად პეტრე ალექსანდრეს ძეს შვილი. შესაბამისად ეს საკითხი არის მოხსნილი, უბრალოდ ლევან ჩხეიძე დღეს უკან ვეღარ იხევს და ამბობს, ასე ითხოვს ამ დნმ ანალიზს, რომლის საფუძველიც არ არსებობს და იცის, რა თქმა უნდა იცის, რომ მისი ამ ჭორაობის გულისთვის სვეტიცხოველს ცხრილებად არავინ არ აქცევს და მისი ეს მოთხოვნის დაკმაყოფილება გამორიცხულია. გეტყვით, ჩვენი ადასტურებთ ამით და რა უპირატესობის მინიჭების საშუალება ეძლევა საერთაშორისო და ასევე შიდა ქვეყნებში. გიპასუხებთ, ჩვენი მოთხოვნა არ არის, რომ სასამართლომ ბაგრატიონ-გრუზინსკების გვარი გამოარჩიოს და აღიაროს რაღაცა ლეგიტიმაციისთვის. ჩვენი მოთხოვნა არის, რომ დავით ბაგრატიონ-მუხრანელს აეკრძალოს ამ სახელის გამოყენება. ეს არის ჩვენი სასაჩვენო მოთხოვნა.
არა, არ იქნება ასე, სასამართლომ გადაწყვეტილებით უნდა იმსჯელოს, სასამართლო არა, ეს სამართლებრივი თვალსაზრისით მე კი არ ვამბობ, რომ მე ზუსტად ვიცი ამ საკითხს როგორ გადაწყვეტს სასამართლო, მაგრამ ჩვენი სასარჩელო მოთხოვნა ეს არ არის და ბუნებრივია ამ საკითხზე არ იმსჯელებს სასამართლო. მე არა, არ არის ეს სწორი ინტერპრეტაცია და გიხსნით ამაზე პასუხს, რომ ჩვენი მოთხოვნა არის ის, რომ დადგინდეს, რომ დავით ბაგრატიონს არ აქვს ამ სახელის გამოყენების უფლება და არა ის, რომ ჩვენ გვაქვს ამ სახელის გამოყენების უფლება. ეს ორი სხვადასხვა რაღაცა ერთმანეთისგან უნდა გამიჯვოთ. ჩვენ არ ვითხოვთ, რომ სასამართლომ ჩვენ გვაღიაროს როგორც ამ უფლების მატარებლად. ჩვენ სასამართლოს აღიარება ამ მიმართულებით არ გვჭირდება, იმიტომ რომ ეს არ არის სასამართლოს და იურიდიულ დონეზე გადასაწყვეტი, ეს არის ისტორიის დონეზე გადასაწყვეტი და ისტორიულ დონეზე ეს საკითხები კარგად გადაწყვეტილია უკვე, მათ შორის იგივე როინ მეტრეველს, იგივე გიორგი ოთხმეზურს, იგივე აც გარდაცვლილ მარიამ ლორდ-კიფანიძეს, დავით ნინიძეს, გივი ღამბაჩიძეს, ყველას ვისაც შეიძლება რომ ამ საკითხთან დაკავშირებით პოზიცია ჰქონდეს, რომლის ესე ვთქვათ, ცხოვრების და პროფესიული მოღვაწეობა ამ საკითხების გამოკვლევის მიმართ იყო მიძღვნილი, ყველა თანხმდება ამაზე. ბაგრატონთან მემორანდუმი არსებობს 2006 წლის დათარიღებული, რომელსაც აბსოლუტურად ყველა შტო აღიარებს რეალურად გენეალოგიას, ვინ არის პეტრე ბაგრატიონ-გრუზინსკის შტო და ვინ არის მუხრანელი ბაგრატიონების შტო, სხვა შტო ბაგრატიონ დავითიშვილების, ბაგრატიონ ბაბადიშების, ბაგრატიონ გოჩაშვილების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უამრავი შტო, გვერდითი შტო არის ბაგრატიონების გვარში და ეს ყველაფერი ცალსახად დადგენილია ისტორიის დონეზე. სასამართლოს დონეზე ეს უნდა გადაწყვეტს ის, რომ დავითს აეკრძალოს ამ სახელის გამოყენების უფლება და არა ის, რომ ბაგრატიონ-გრუზინსკები აღიაროს სასამართლომ ამ სტატუსის მატარებლად.